მოგესალმებით. დღეს 2025 წლის 2 აგვისტოა და მინდა მთელი სულით და გულით მოგილოცოთ ელია წინასწარმეტყველის, ელია თესბიტელის ხსენების დღე. მრავალს დაესწარით ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ამ უდიდეს წინასწარმეტყველის მეოხებით მხარველობას გისურვებთ უფლისგან. ხო და ვის და პირველ რიგში ჩემს პირველ შვილს, ჩემს საოცარ ბიჭს ელისეს ულოცავ პირველ რიგში. ამ საოცარ დღეს, იმიტომ რომ როგორც ისტორიულად ვიცით და ბიბლიიდან, სამყაროში ყველაზე მთავარი წიგნიდან ელია წინასწარმეტყველის სულიერი შვილი და აზრდილი იყო ელისე წინასწარმეტყველი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ დამერქმია ჩემი შვილისთვის ეს დიადი სახელი, ჩემთვის ორი ალბათ ყველაზე დიდი წინასწარმეტყველი არის ელია და რა თქმა უნდა ელისეც. ხო და თქვენ რის მიხედვით დაარქვით თქვენ შვილებს სახელები? ზოგი მაგალითად მამამისის სახელს არქმევს, ზოგი დედამისის, ზოგი გარდაცვლილი ძმის და დის, ზოგი გარდაცვლილი ბებიის და ბაბუის. აი მე კი არჩევანი ჩემთვის მიუწვდომელ და ყველაზე დიდ წინასწარმეტყველის მოსწავლეზე გავაკეთე. არ ვიცი. მეორე შვილს ენი დავარქვი. ენი რატომ? იმიტომ რომ ენია, ენიგმა, შეუცნობელი, მისტიური, ღრმა, ფილოსოფიური. აი ეს არის ენი. ბგერა თვითონ, ბგერებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სამივე ბგერა გაქცევს რაღაცა კამერა ობსკურაში, ხო ხდებით არა? ხო და სწორედ ეს იყო ჩემი არჩევანის განპირობებელი ალბათ. სხვას რას მეტყვით, მითხარით თქვენ შვილებს, რეგზა არქმევდით ამ სახელებს, რაც დაარქვით. სულიერ სიმშვიდეს გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, უფლის დიდ წყალობას, სიყვარულს და ერთმანეთის რაც თავარია გატანას რა. მივატოვებთ ერთმანეთს გასაჭირში. იქნებით ერთმანეთის მიმართ გულგრილი და უფალი დაგვიფასებს ამას. უფალი დაგვიფასებს სხვისგან მოველოდებით გთხოვთ. ახლა მივალ უფალთან და ერთს გემრიელად ვილოცებ ამ ელიაობას. აი ისიც როგორ მიყვარს ჩემი პატარა ტაძარი. აბა თქვენ იცით ბედნიერად ჩემო სიყვარულებო, სიცოცხლეებო და ანგელოზებო. ფარავდეთ ქრისტე ღმერთი. ბედნიერად. სამწუხაროდ უარი მითხრეს ეკლესიის მესწაურებმა, 6-ის მერეო ღმერთიო ისვენებს, შენი ნერვები არ აქვს, მაგრამ მე მაინც გადავწყვიტე ეკლესიის ეზოშიც მელოცა. არა უშავს ვიცი ღმერთი ყველგან არის, ამიტომ ლოცვა გინდა? რა ვიცი, გაუბრაზდები, უბრალოდ ილოცე, არ აქვს მნიშვნელობა სად ხარ. რა ვიცი, დააბრალებ შენს უმწეობას და სულელეების კეთებას. გაესაუბრე ღმერთს, გაუშალე შენი გული. გაშიშვდი მასთან თხემით ტერფამდე და ნიგრძნობ უდიდეს შვებას. დამიჯერე. ამაზე მაგას ვერაფერს გააკეთებ საკუთარი თავისთვის. თან უფასოა. მარტო მოწადინება უნდა და მთელი გული. აბა ბედნიერად.